ამ შეხვედრისას მოხდა საფეხბურთო მომენტი. მაღალი ჩაწოდებით ბურთი მიაწოდეს მესხს, ზურგს უკან პელე იდგა. მესხმა ფეხებს შორის ისე გაატარა ბურთი, რომ პელესაც ფეხებს შორის გაუძვრა ეს ბურთი. პელე გაოცებული დარჩა ამ ფინტით, რომელიც მას გაუბედეს. გავრცელდა პელეს განცხადება, სადაც მას კითხეს, თუ რას ფიქრობდა იმაზე, რომ შეძლებს თუ არა კავკასიის და აზიის რეგიონის ფეხბურთის დონე დაეწიოს ევროპის ფეხბურთის დონეს ოდესმე, რაზეც პელემ ერთი შემთხვევა გაიხსენა, ადრე როდესაც ჯერ კიდევ ახალგაზრდა ვიყავი ბრაზილიისა და საბჭოთა კავშირის მატჩამდე ვფიქრობდი, რომ ისინი ფეხბურთისგან ძალიან შორს იყვნენ, მაგრამ მე ვნახე ფეხბურთელი გვარად, მესხი ის მოედანზე საოცრებებს ჩადიოდა, რამაც ძალზედ აღმაფრთოვანა, რადგან საბჭოელებისგან ამას არ მოველოდი, მატჩის შემდგომ. მასთან წუთიერი დიალოგი გავმართე, რა დროსაც კიდევ უფრო გავოცდი, მე მას ერთ მომენტში მივმართე, საბჭოელო, მან კი მითხრა, გეშლება. მე კავკასიელი ვარ.